ივანიშვილის კანონის საქართველოს წინააღმდეგ ამ სახელწოდებით ხვალ 3 თებერვალს 12 საათზე პარლამენტის უკან აქცია დაანონსდა ორგანიზატორების განცხადებით მოქალაქეები ოცნების პარლამენტში კანონპროექტების განხილვების პარალელურად შეიკრიბებიან და მორიგი რეპრესიული კანონების მიღებას გააპროტესტებენ. ის კანონი, რაც წლების წინ ქართულ მოსახლეობამ დაინიცირა, შემდგომ უკან გაიწვია, მე თავიდან შემოაგდო, რის გამოც 100,000-ობით მოქალაქე და აღსანიშნავია ძალიან ბევრი სტუდენტი იყო გამოსული და ამას აპროტესტებდა. ამავე აქციებზე ძალიან ბევრი ადამიანი დასახიჩდა და მსხვერპლი ძალიან დიდი იყო, ხო, ესენი იყვნენ პატიმრები, ესენი იყვნენ დასახიჩებული ხალხი, ნაცემი ხალხი, ასე შემდეგ, ხო. ამ ყველაფრის აღსრულება მიმდინარეობს ეხლა თუ ადრე გვეუბნებოდნენ, რომ ეს კანონი შეეხება NGO-ებს, მათ შორის არა მარტო ქართული ოცნება, მათი საცეცები პროპაგანდისტები, რომ NGO უნდა იყოს გამჭირვალე რაღაც, ახლა ეხება ფიზიკურ პირებსაც. ამას ვამბობთ ჩვენ მაშინაც, ეხება თითოეულ მოქალაქეს, ეს და ნებისმიერი დიქტატურისთვის, ავტოკრატისთვის, ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ასეთი რეჟიმისთვის ეს ძალიან კომფორტულია, რომ ყველა სადავე მათ ხელში იყოს. ასე რომ ხო, ამის გასაპროტესტებლად მივდივართ და ძალიან მარტივია ხო მოთხოვნა. არა რუსულ ნებისმიერ დაინიცირებულ კანონს, არა რუსულ ხელისუფლებას საქართველოში. ქართული ოცნება ყოლაპირებს ეგრეთ წოდებული გრანტების კანონის მიღებას, რომელიც ეხება დაფინანსებას, ისინი ითხოვენ, რომ ჩვენ ავიღოთ ნებართვა ამ ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისგან ნებისმიერ სახის დაფინანსებაზე და ეს არ შეეხება მარტო პოლიტიკურ სუბიექტებს, ეს შეეხება ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ხვალ 12 საათზე ყველა შევიკრიბოთ პარლამენტთან, გავაპროტესტოთ პარლამენტის უკან და ვაჩვენოთ ქართულ ოცნებას, რომ აქცია არსად არ წასულა, საპროტესტო საზოგადოება არსად არ წასულა, ჩვენ ვაგრძელებთ პროტესტს და ესეთი რუსული კანონების მიღებაზე ჩვენ სულ გვექნება რეაქცია.